ჯერ რამოდენი მეჯერ თხოვნით მიმართეთ ჩვენ კორსანტიას, ბაზრის დირექტორს, რამოდენი მეჯერ მთელი 28 მაღაზიის წარმომადგენლები ყველა ერთად დავირაზმეთ, ხო და გავაღეთ ყველა ერთად ეს ჭიშკარი. იმიტომ რომ ყველა ბაზარში ჭიშკარი ყველგან ღია. ჯერეთი და ისედაც არ არის მუშაობა, საგადასახადო დავალიანებები გვაქვს, გადასახდელი გვაქვს, საგადასახადო ვალები, ისედაც დაბალი მუშაობა გვაქვს მაღაზიას, ამიტომ ჩვენ იძულებული ვიყავით ერთჯერ მივმართეთ, ორჯერ მივმართეთ. ბაზრის ტერიტორიის კარები ღია უნდა იყოს შულა, მაგრამ როგორც ასე კორსანტია ძალიან ცუდად ექცევა ხალხს. ხალხს ეს არ მოუთხოვია, რომ გარეთ მეპურეები, მეფუნთუშეები რო ადგესო გარეთო, რო ზიანი, ის ხალხს კი არ მოუთხოვია. ჩვენო მეპურეები ხელს არ გვიშლისო, გარუშლით ხელს. მხოლოდ კორსანტიას არ უნდა გაჭირვებული ხალხი. ერთადერთი მიზეზად რასახელებს? მიზეზად ასახელებს ჩვენ, რომ შეგჭამოთ და ცოცხლად. არ უნდა ეს გაჭირვებული ხალხი არათქო. მოვაჭრეები თქვენს წინააღმდეგ გამოდიან და ამბობენ, რომ ჭიშკარი დაუკეტეთ მათ. ისინი მათი თქმით რამდენჯერმე მოგმართეს თქვენ, თუმცა უშედეგოდ, თქვენ მათი მოთხოვნა არ დააკმაყოფილეთ. აღთქობის შემდგომ იძულებული იყვნენ ისინი, რომ გაიღოთ, გაეტეხათ ბაზრის კარები. რატომ არის კარები დაკეტილი? ჩვენ მივმართეთ ქალაქის ხელმძღვანელობას, გაგვიკეთეს პროექტი, მოქცეს ნებართვა, რომ ჭიშკარი გაგვიკეთებს. ჩვენი ინიციატივა იყო. Там შვენიერი პროექტი მოგცეს, შეგვითანხმეს და ჩვენ ეს ჭიშკარი დავაკეთეთ. მაგრამ საუბედო რომ როგორც კი ჭიშკარი ჩამოიკიდა და იქ იქნა გაღებული, იქვე დაჯდნენ გარემოვაჭრეები. და აზრი დაეკარგა ამ ჭიშკარის გაღებას. ამიტომ მე ეს არ მეხება, ის არ არის ჩემი საკუთრება და იქ არავითარი იურიდიული უფლება მე არ მაქვს. ეს ისე ლაპარაკობენ კორსანტი, ადგნენ, მივიდნენ, არის სათანადო ორგანოები და უთხრან, რატომაა დაკეტილი, რატომ ზიანი იქ მეპურეები, რატომ ზიანი იქ ეხლა კიტრი, პამიდორი, ყველაფერი იყიდება. ბატონო გარანო, როგორც იცით, ძალით გააღეს ეს ჭიშკარი, რაბედი ეწევა ამ ჭიშკარს, დაიკეტება თუ არა და თუ დარჩება ისე ღია? ჩვენ მივმართეთ ისე ზეპირად ამ იქ ადგილზე, ვინც არიან იმათ, რომ მიმართონ სათანადო ორგანოებს და ისინი ან გააღებენ, ან დაკეტენ. მაგრამ ჩვენ არ მოგვისმინეს და ჩვენ ჩამოკიდებული გვქონდა გატეხეს და გააღეს. მე შემეძლოდა, ამეძახებია პატრულზე და დააჯარემებდნენ. კიდევ ვიმეორებ, მე ამის გაღება და დაკეტვის უფლება არ მაქვს. რასაც იტყვის ქალაქის ხელმძღვანელობა, ისე უნდა გავაკეთოთ. ჩვენ როდესაც დავკეტეთ, მივმართეთ ქალაქის ხელმძღვანელობას, რომ ეს არის დაკეტილი და არის გახსნილი ფეხით სავალი ჭიშკარი. თხოვთ გაამთავისუფლოთ გარემოვაჭრეებისგან, რომ ეს ჭიშკარი შემდეგ გაიღოს. იმათმა ყურად არიღეს და ამიტომ იქ მოვაჭრემ, გატეხა ეს ჭიშკარი და გააღო.